როგორ მიმდინარეობს რეგისტრაციის პროცესი პროფესიულ საგანმანათლებლო პროგრამებზე, როგორი აქტივობა, რამდენად ინკლუზიურია პროცესი და რამდენად ფარავს და უწყობს ხელს სხვადასხვა ჯგუფების საჭიროებებს და ძირითადად აქცენტებს სწორედ ამ თემებზე გავაკეთებ. ჩვენი სტუმარია პროფესიული უნარების სააგენტოს კვლევისა და ინკლუზიური განვითარების გუნდის ლიდერი გელა ლომიაშვილი. გელა, მოგესალმები. მადლობა სტუმრობისთვის. Ირიქით, ძალიან დიდი მადლობა დაინტერესებისთვის პროფესიულ განათლების მიმართ და უნარების სააგენტოს სარდაჭერზე ხელი და ჩვენს მაყურებელსაც მუდმივად ვაწვდით ინფორმაციას. ეხლა ზოგადი შეფასებით რომ დავიწყოთ, როგორ მიდის რეგისტრაციის პროცესი 10 სექტემბრამდე ჯერ კიდევ აქვთ მსურველებს რომ დარეგისტრირდნენ, გამოიკვეთა თუ არა უკვე აქტივობა და შეგვიძლია თუ არა უკვე ამ აქტივობაზე საუბარი. Ჩვენ დასახელოთ, ნუ თქვათ ალბათ, რომ აქტივობა საკმაოდ მაღალია, 16000 ადგილი გვაქვს გამოცხადებული წელს და დაახლოებით 10000 ადამიანი მეტი უკვე დარეგისტრირებული, თუ გავითვალისწინებთ ხოლმე ვთქვათ აპლიკანტების ქცევას, რომ როგორც წესი რეგისტრაციის მეორე ნაწილში რეგისტრირდებიან, ხოლმე ეს უკვე მოდის დედლაინი, ეს რაღაცნაირად ყველა პროცესში იგივე შეიძლება განმარტოთ ხოლმე. აქაც მოლოდინი გვაქვს, რომ აგვისტოს თვე და სექტემბრის დასაწყისი იქნება კიდე უფრო აქტიური, იმიტომ რომ სწორედ ეს ის პერიოდია, ხოლმე ადამიანები იღებენ საბოლოო გადაწყვეტილებას და ასე შემდეგ. ვფიქრობ, თუ რეგისტრაციის ეტაპი ამ ეტაპზე კარგად მიმდინარეობს, გვაქვს ჩვენ შემუშავებული PR სტრატეგია უნარების სააგენტოს სამინისტროს ჩვენ პროფესიულ საგანთო დაწესებულებებს და ერთობლივად ვცდილობთ რომ PR კამპანია იყოს ორიენტირებული როგორც ზოგადად მოსახლეობაზე, ასევე აი ინკლუზიურ ჯგუფებზე, სხვადასხვა მოწყვლა ჯგუფებზე, რომელიც მთლიანობაში ჩვენი დღევანდელი საუბრის ძირითადი თემაა. და ახლა ეს არამ გადავალთ კონკრეტულად ამ თემაზე, საინტერესოა რომ მიღების პროცედურებში თუ არის გარკვეული ცვლილებები, ან აი პროცედურულ საკითხებში თუ გაქვთ გარკვეული სიახლეები. ესეც რომ იცოდეს იმ ადამიანმა, ვინც გადაწყვეტს. ძალიან დიდი მადლობა კითხვისთვის. ახაც ფიქრობთ რომ კარგი კარგამა წარმოვა ჩვენ მთლიანობაში ამას? Pentru că, sădăt, uri țlisti șevțuale, ce șerceviți metodii de metodologie absolut radicală, rățuiat când scoabuli instrumente bite, da, când emit gume bite, o profesor să cantă de sebule și mireba, uri țlisti șevțuale, da, uri țlisti când mă lubă și ce უნარების სააგენტოს სამ მინისტრო და პროფესორ საგანთონ დაწესებულები აქტიურად მუშაობთ, რომ კიდევ უფრო გავამჯობეს შერჩევის მიდგომები და კარგი ალბათ ის არის, რომ აი როდესაც ორი წლის წინ შევცვალეთ შერჩევის მეთოდოლოგია და ძირითადი ინსტრუმენტები და მიდგომები, ორი წლის განმავლობაში უკვე აღარ გვაქვს ისეთი რადიკალური ცვლილებები, რაც ნიშნავს, რომ მთლიანობაში ამ შერჩევის პროცესმა იმუშავა და ჩვენ ყოველწლიურად ვდებთ ხოლმე მაგალითად კვლევას, რადგან კვლევის გუნდის ხელმძღვანელიც ვარ, მაგას ვიტყვი, თუ როგორ მიმდინარეობს, რომელი შერჩევის მეთოდი მოქმედებს, ხო? ან ძალიან მოკლედ რომ კი ბატონო, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს შერჩევის მრავალფეროვანი მიდგომები, რომელზეც მუშაობა რომ დავიწყეთ, განსხვავებულ მიდგომებს ვთავაზობთ, განსხვავებულ შერჩევის მეთოდებს ვთავაზობთ, სხვადასხვა პროგრამის წარმოადგენს ჩვენ ისეთ რომ გვაქვს მესამე, მეოთხე და მეხუთე დონის პროგრამები, მეხუთე მხოლოდ და მხოლოდ მეხუთე დონის პროგრამებზე ხდება შერჩევა გამოცდების შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ერთიანი ინსტრუმენტებით, უფრო მარტივად რომ ახსნათ საზოგადოებისთვის, ხო? აქ ვარდება ის ტესტები, ის აგნები, რომლებიც მნიშვნელოვანია კონკრეტულ პროგრამაში სწავლისთვის. პირობითად თუ არის შრომის უსაფრთხოება, თუ არის სუბსაცისუნებლობა და ასე შემდეგ, ეს მიმართულებები, ცხადია, ქიმია, ბიოლოგია ვარდება, თუ არის მიმართულებები, ნუ მეხუთე დონის პროგრამებს გულისხმობ, სადაც უფრო მენეჯმენტისა და კი, ანუ გულისხმობთ, რომ პროგრამების ნაწილში შერჩევის ინსტრუმენტი არის შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის მიერ ორგანიზებული ტესტირება. თუმცა რიგ პროგრამებზე ძირითადი შერჩევის მეთოდი არის გასაუბრება, ესის პროგრამებია, სადაც ადამიანებს ამ კონკრეტული პროგრამაზე სწავლის არ მოეთხოვებათ არანაირი კონკრეტული საგნის ცოდნა და ძირითადი ინდიკატორი და ძირითადი კრიტერიუმი არის მზაობა, მოტივაცია და ასე შემდეგ. თუმცა გვაქვს შემოქმედებითი პროგრამები, სადაც შემოქმედებითი ტურს აბარებენ ადამიანები და ამ მიდგომით ჩვენი ძირითადი კონცეფცია მდგომარეობდა იმაში, რომ შეგვეთავაზებინა ჩვენი აპლიკანტების მრავალფეროვანი შერჩევის მეთოდები, რომლებიც ერთი მხრივ მორგებული იქნებოდა აპლიკანტების საჭიროებებს და მეორე მხრივ პროგრამის საჭიროებს, იმიტომ რომ პროგრამები ერთმანეთზე რადიკალურად განსხვავდება და შეთავაზებით უნდა განსხვავდებოდეს შერჩევის მიდგომები. Ну, а შეიძლება ის ადამიანები შეიძლება ვინც არიან ეს რა თქმა უნდა, ანუ როგორც პროფესიულ საგანთო დაწესებულებებში, ასევე როგორც უმაღლესში, ასევე სხვა ტიპის დაწესებულებებში შერჩევის მთავარი მიზანი სწორედ ეს უნდა იყოს, რომ შეერჩიო ამ პროგრამისთვის რელევანტური ადამიანები და ძირითადი ინდიკატორი არის, რომ შერჩეულმა ადამიანმა სწორად უნდა ამ პროგრამაზე სწავლა უნდა შეძლოს. შესაბამისად ჩვენი რა ინსტრუმენტი დაიწყოს და დაამთავროს.
Pentru că mi-aș nișnul obani. Aici, de să interesezi să rulezi, rodisă ce nu că șerțul, ați șerțul ce este de bine. Bravo, bravo, perovani șerțul este metode bine șerțul. De tătă să bule webs, dar rodisă ce nu ma avzavlopt. Ai scoală statistica să dehne de obisnuit ce nu băi șemțită. Albați mi tomat șerțul este procesi tava chartule bine. Ma stavlopt lebi upro inclusiv uria este procesi. Da, și să vă amintesc. Chte bai im adam bine bine șerțul. Upro promis, upro motivere bule bine. Zauba, tavi supali druga, tami stuista. Așa șemne. Gat picrop top ide pirin. Indicatorii și ce este metodii starmatebis. Ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები განხორციელებულა ამ ორი წლის განმავლობაში. გელა, კიდე მაინც საინტერესოა, ახლა თქვენ ძალიან ბევრი ისაუბრეთ შერჩევის კრიტერიუმებზე, ისაუბრეთ იმაზე, რომ ყველა ჯგუფისთვის და ასევე ყველა პროგრამისთვის ცალ-ცალკე ხდება ამ ადამიანების შერჩევა, დაკვირვება მათზე. საინტერესოა, თქვათ, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის რა პროგრამები არის ხელმისაწვდომი და ასევე სპეციალური განათლების საჭიროების მქონე პირებისთვის არის თუ არა ყველა programaze, helmisat lomov, matuisat schia, rad august profesionul ganatlebi sistemas. Tu ari ragat mai izgaru ca ulișez gubrebi. Rad de antarki amaze, sau brob, pirmem sunt nav nici noi, sunt sau brob, tinkul zu ganatleba, ze, ak čem sau brob, aramarta și șem de se sunt pirem, ze, amet sau brob, timezero, inclusiv ganatlebi ștril și da concepție și igulis mai baisro, profesionul ganatleba, dam tlienu, beș ganatleba, helmisat lomia, veila, da, mate, piti sa cerbe, sconeci cu pebisuis, da, ames garko, uitam, tu interesa să o gadoe, beș, hșira, dar, ara stori gan martebe, imi sunt de acord, pentru că inclusiv ganatleba are mult și șemne de să sunt pirebi, ce nu bași ara, imitor ganatleba are udai o schemi să spunem cu el astfel, dar o să ce sau grup, scoate sau servise, pentru că o să ce profesul sa gandu date se buleba, ați unde smom mare best, servise, mai ciori sa diplomă programe, mă cleva de ani programe, ara forma o ganatleba scurtă, vedea se șemne, ce au avut sau grup, titeul e servise, udai o să inclusiv, rați nici nu se imas, rodi să-ți cni servise, rodi să-ți cni galien concretul program, tu unde ați turglis program, asho, acum program. Mi se mușcă biznes, a avut sfârșit noi, Oscar Falistene, vor incluzi și cereri, are tu are concretul service, a concretul program, orientire, bude morgebuli, concretul nici cu pisa ce rog, asta, sau că ești gamă, o să-și șemă de să se împire, bi, radkma unda, S-a dat metebitisele, ce robim, sconeci cu pepsia, registrația da, ce să scuicnem, David, ce sunt ele de alt service, sau orientație, service, romanțari, și șem de să sunt pirepse orientire, bulidat, tlitelii echipi, scam al obașii, ecnem, atât de minunat, dublu, dar mă simt ce s-a putut să le bida, mi-o meti informația profesorul Ganat Lepas. Salient, idi mă tot, da, vă odebit, este si ahle rogorii mușa websta, u care da sul de ba registrația de elit gaiulis, ce într-o dată sned, mi-o rept, am si ahle și geamul bașii monetă. Ați septembrie registrația și la sned. Ați septembrie registrația, că de vreo șase va sned. Ჩვენს მაყურებელს, ჩვენი სტუმარი იყო პროფესიული უნარების სააგენტოს კვლევისა და ინკლუზიური განათლების განვითარების გუნდის ლიდერი გელა ლომიაშვილი.